მოგესალმებით, ვის მეგობრებო, დღეს მინდა რომ Samsung-ის კიდევ ერთ ახალ მოწყობილობაზე ვისაუბრო. ამბად ყველას გასწავთ წინა ეპიზოდი, სადაც თქვენ რომ 26 ივლისს Samsung-მა ჩაატარა პრეზენტაცია. მართალია, წინა ეპიზოდში Flip და Fold 5-ებზე ვისაუბრე, თუმცა 26 ივლისს წარდგენილი ახალი S სერიის ერთ-ერთი ტაბი S9 Ultra არის ჩემთან ერთად. ძენობაში სამი მოდელია, მაგრამ მე Ultra მაქვს, რადგან Ultra არის საუკეთესო ამ სამი მოდელიდან. დღეს ვისაუბრებ მასზე, დავტესტავ და ჩემს თავერდიერსაც გაგიზიარებ თქვენ. როგორც ყოველ სახის გამოწერა არ დაგავაზე, სათა მომავალი მსგავსი ვიდეოები არასდროს არ გამოგჩეთ. ახლა კი ვნახოთ თუ რა შემოგთავაზა Samsung-მა ახალ S9 სერიაში. სანამ თვითონ ტექნიკურ მახასიათებლებზე გადავალ Tab S9 Ultra-ს, მინდა გითხრათ მთავარი განმასხვავებელი, რაც აქვს Tab S9 სერიას. ეს არის ეკრანის ზომა, რა თქმა უნდა, უზარმაზარი 14.5-ინჩიანი არის Ultra მოდელი. შემდგომ უფრო პატარა არის S9 Plus-ი, რომელიც არის 12.5-ინჩიანი და ყველაზე პატარა მოდელი არის სტანდარტული S9, რომელსაც 11 ინჩი აქვს სულ რაღაც ეკრანი. მაგრამ თამამად შემიძლია თქვა, რომ მე პირადად შევი არჩევადი რომ იყოს 14.6-ინჩიანი ეკრანს ავიღებდი. მხოლოდ იმის გამო, რომ ჩემთვის ალბათ ლეპტოპის შემცვლელადაც კი გამოდგება S9 Ultra. ანუ უზარმაზარი ეკრანი აქვს, კონტენტის ყურება, ფოტო ვიდეო ედიტინგი, რაღაცების წაკითხვა, ან თამაშიც კი ვფიქრობ, რომ იდეალური იქნება ამ ტაბზე. და ძალიან მნიშვნელოვანი დეტალიც მინდა გამოვყო, რაც აქვს ტაბის ყველა სერიას, S9-ის ყველა სერიას. ეს არის სტილუსი, რომელიც კომპლექტაციაში მოყვება სხვათა შორის და ჩემთვის პირადად ძალიან პრაქტიკულს ხდის ამ ტაბის გამოყენებას, რადგან ხატვა შემიძლია, წერა შემიძლია და ძალიან ბევრი დავალები შესრულება აი ამ სტილუსის მეშვეობით. ალბათ გაიგებდით თქვი, რომ ჩემთვის პირადად ლეპტოპის შემცვლელიც კი არის ეს ტაბი მეთქი. და აი, იკითხავთ ალბათ რატომ, ხო? ონა არის საოცრად დაბალი ამ ტაბის, სულ რაღაც 800 გრამამდე არის, არ არის მძიმე და რთული სატარებელი. დიზაინის ნაწილში შემიძლია თქვა, რომ სრულიად ალუმინის корпуსი გვაქვს. შეიძლება ბევრმა ეფიქროს, რომ ძალიან მარტივად გადაწყდება, იმიტომ რომ ძალიან თხელი корпуსი აქვს, მაგრამ ეგრე არ არის, ტესტები აჩვენებს, რომ მართლა ძალიან გამძლეა ეს ტაბი. ეკრანზე რაც შემიძლია თქვა, სამივე მოდელს აქვს დაინამიკ AMOLED პანელი 120Hz-იანი განახლების სიხშირით. მართლა ძალიან კარგი ფერების კალიბრაცია აქვს, იმიტომ რომ მაინც Samsung-ის ეკრანებზე გვაქვს საუბარი და კონტენტის ყურება, თამაში და თუნდაც ხატვა ჩვენი სტილუსის მეშვეობით ძალიან კომფორტული და სასიამოვნო ამ ტაბზე. კამერები ჩვენს S9 Ultra-ს აქვს ძვირადობაში 4 ცალი, უფრო სუსტ მოდელებთან შედარებით S9-სა და S9 Plus-ს აქვს მხოლოდ 3 კამერა, რადგან 1 selfie-ის კამერა აქვს და 2 უკანა კამერა. რაც შეეხება კონკრეტულად Ultra-ს კამერებს, უკან 1 13 მეგაპიქსელიანი და მეორე 8 მეგაპიქსელიანი Ultra Wide კამერა გვაქვს და წინა მხარეს ორივე 12 მეგაპიქსელიანი კამერა გვაქვს, 1 Wide და მეორე Ultra Wide. Ultra Wide ძალიან კარგი ფუნქცია აქვს, თავის tracking სისტემა აქვს, რაც ძალიან კარგია და პრაქტიკული გამოსაყენებელი, განსაკუთრებით ქოლების დროს. ვიდეო გადაღება არის ჩემთვის ძალიან ინტერესო. მართალია 4K რეზოლუციაში 30 და 60 FPS-ით შეგვიძლია ვიდეოს გადაღება, როგორც უკან ასევე წინა კამერებით, მაგრამ 1080p-ზე როდესაც ვიღებთ ვიდეოს, მხოლოდ და მხოლოდ 30 FPS-ზე ვართ შეზღუდულები. წარმადობის თვალსაზრისით Snapdragon 8 Gen 2 გვაქვს ახალი ჩიპსეტი ჩაშენებული, რა თქმა უნდა, თან ზუსტად ის ჩიპსეტი, რომელიც ხვდება Flip და Fold 5-ებსა და Samsung-ის S სერიაში, ახალი 23-ში. სპეციალურად Samsung-ის მიერ ჰერც მომატებული ჩიპსეტი ამ ტაბშიც ხვდება, როგორც აღმოჩნდა. შიდა მეხსიერებასაც შეეხება, ტაბ S9 Ultra-ში გვაქვს 256 GB საწყისი საბაზისო მოდელი და 12 GB ოპერატიული მეხსიერება. იგივე ხვდება S9 Plus-შიც, 12 GB ოპერატიული მეხსიერება და 256 შიდა მეხსიერება, მაგრამ რა შეეხება S9-ს, საბაზისო მოდელი იწყება 8 GB ოპერატიულით და 128 GB შიდა მეხსიერებით. გრაფიკულ ამაჩქარებელსაც შეეხება Adreno 740 გვაქვს და უპრობლემოდ მოკავდება ის გრაფიკულად ტვისტულ დავალებებს, როგორიც არის ფოტო ვიდეო ედიტინგი ან თუნდაც თამაში. ელემენტის თვალსაზრისით ლოგიკურია, რომ Tab S9 Ultra-ს გაცილებით უფრო დიდი ელემენტი ექნება, რადგან ყველაფერს თავი დავანებოთ, უფრო დიდი ეკრანი აქვს, რაც შეეხება სხვა მოდელებს S9-სა და S9 Plus-ს, შედარებით უფრო მცირე ელემენტები აქვს. დამუხტვის სიჩქარესაც შეეხება 45 ვატის სიჩქარით იტენება თითოეული მოდელი. და თამამად შემიძლია თქვა, რომ სრულ დამუხტვაზე ერთი დღის განმავლობაში საშუალო გამოყენებით უპრობლემოდ იმუშავებს ეს ტაბი. საბოლოოდ რომ თქვა, თუ ვისთვის არის შექმნილი Tab S9 სერია. ალბათ ისეთი ადამიანებისათვის, რომელსაც ყოველდღიურად ლეპტოპი სჭირდებათ და შედარებით უფრო პრაქტიკულ მოწყობილობას ეძებენ. აი, მართლა იდეალური არის Tab S9 სერია მათთვის, რადგან სულ რაღაც 800 გრამამდეა, როგორც უკვე ვახსენე, იდეალური ეკრანი აქვს, დაინამიკ AMOLED-ი, ძალიან კარგი წარმადობა, ნებისმიერ გრაფიკულ პროგრამას უპრობლემოდ გაუშვებს. თანამედროულად, ყველაფერს თავი დავანებოთ, სიმბარძის ხარდაჭერაც აქვს და ტელეფონის კი შეუძლია რომ შეგიცვალოთ. და ხო, სტილუსი, რაც ყველაზე მეტად მომწონს ამ ტაბში, რომელიც მეშვეობითაც ხატვა შეგიძლია, სხვადასხვა დავალებების შესრულება და ვიღოთ უფრო პრაქტიკულს ხდის ტაბის გამოყენებას. მოკლედ, თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ, ტრადიციულად შეგიძლიათ ეწვიოთ ვიდეოს მეშვეობით. მე კი როგორც ყოველთვის შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.